anthem of the United States of America. Ახლაკი ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ჰიმნი. Thank you very much. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მაცნობელ დაბაყურებლებო. შეიძლება ითქვას დღის ერთ-ერთი უმთავრესი დაპირისპირების მოცარი უნდა გახდეთ თბილისის ტურნირზე, რომელსაც მსოფლიოს 1000-ი ჰქვია ერთა გათამაშება. ეს მეორე რიგის ნაკრებების შეჯიბრია. 6 ევროპული და 6-იც სოფლიო სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ნაკრები ერთმანეთს ეჯიბრება. ორ გუნდად, ორ ჯგუფად გაიყო 12 გუნდი და გამარჯვებული პირველ მეორე ადგილზე გასული ნახევარფინალში შეხვდება ერთმანეთს. მესამე ოთხ ადგილზე გასული მეხუთე მეორე ადგილებისთვის იბრძოლებს, ხოლო ბოლო ორ ადგილზე გასული გუნდი მეხუთე მეექვსე ადგილებზე 19-12 ადგილისთვის გაგრძელებს ბრძოლას. ფინალური შეხვედრა 16 ივნისს გასულდება. პირველივე წამებზე, წუთებზე, მოდი ასე ვთქვა, არ წამები, წუთი არ არის ჯერ გასული, 59 წამია. გააძევეს ენდრიუ დოლინი. გააძევეს ბულგარეთმა კი ძალიან ენერგიულად დაიწყო და ორი გოლია უკვე მათ ანგარიშზე. ეს გახლავთ სვეტლინ დიმიტროვი და
ბრიტანსე იუსნიუ. ამერიკელები უტევენ გუშინდელ შეხვედრაში ბულგარეთმა იცით რომ მიოლათ მოუგო მალტას, მაგრამ ალბათ ყველაზე სუსტი გუნდია ამ ტურნირისა, რომელსაც ფათაშერის რამდენიმე საათში, 2-20 საათში ჩვენ საქართველოს ნაკრები უნდა შევხვდეთ. რა თქმა უნდა, ქართველთა გამარჯვება სინაფეს დაუდგება. ხოლო ბულგარეთმა, ხო, ბულგარეთმა მოიგო, უბრალოდ ამერიკის შეერთებულ შტატებმა ირლანდიას მოუგო 5 ბურთის ხმაურით 27-22. ამერიკელები მასაც ამბობენ, რომ სრული შემადგენლობით არ არიან და ელოდებიან სამ წამყვან მოთამაშეს, რომელიც გერმანიის მეორე ბუნდესლიგაში ასპარეზობენ, სხვადასხვის სასტარტო განაცხადშიც სწორედ ის სამი გრაფაა დარჩენილი, არ არის შევსებული და დღეს როგორც ჩანს ვერ მოესწრო მათი ჩამოსვლა ხვალი და ან რომელიმე ესეთი მნიშვნელოვანი ეტაპისთვის ისინი ჩამოაღწევენ. კარებიც არიელია ამერიკელებს და 4-0. ბულგარელების კარგ სათამაშო კლასზე ჩვენ გუშინაც ვისაუბრეთ, მიუხედავად იმისა, რომ მალტასთან ამის გამორჩევა და გაგება არ შეიძლებოდა სრულად, მაგრამ აგერ ამერიკა მალტაზე ბევრად ძლიერი გუნდია. ასე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში და პირველი 3 წუთის განმავლობაში 4-0 დაწინაურდა ბულგარეთი. ძალიან სერიოზულად ძალიან გაწყობილი ბალკანელები. არა, ზონის წესი დაარღვია. რიდმა დაირიდი. ხაზ დაბიჯა ფეხი, ბულგარეთი უტევს. ათანასოვი, ვასილიევი, ათანასოვი, კლავ, 19 ნომერი, პალჩევი და იქ კიდევ დიმიტროვი, სვეტლინ დიმიტროვი. წინა შეხვედრაში საუკეთესო იყო ბულგარელთა მხრიდან და ეხლაც ძალიან კარგად დაიწყო. უკვე მეორე გოლი მის ანგარიშზე. 5-0, ასეთ დასაწყის ალბათ არ ელოდა არავინ. პირველ რიგში თავად ამერიკელები. შორეული დარტყმა, ოიგერია მეკარე მერტხელე, ოიგერია მეორე დაც. ივაილო კოსტოვი ძალიან კარგი მეკარე. თავის კლას ამტკიცებს. 9 მეტრი. ორჯერ ზედიზედ ოიგერია მაგორთი. გრძელდება ეს შოკური მდგომარეობა. ამერიკელების ობა კარგახანი დაჭერდება თუ საერთოდ გამოვიდნენ ამ მდგომარეობიდან ამერიკელებს. უგარელება თავისი განზრახვა სერიოზულობისა თავიდანვე წარმოაჩინეს. ჩარბენი კომბინაცია და ამჯერად უკვე სვეტლინ დიმიტროვის სარტყული ცდება კარს. თუმცა უნდა ითქვას, რომ დიდადაც ვერ შეუშალეს ამერიკელებმა დაცვაში ხელი. უბრალოდ მან ვერ მოარტყა კარებში ბურთი. ჩაირბინა ლი მაიკოლი. შემდეგ 14 ნომერი ოფანა. აი მას აქვს ბურთი, შორიდან დაარტყა და ისევ კოსტოვი. ბულგარეთა მეკარე იგერიეს შორეულ დარტყმას ლიერს. ჯარიმა, მაგრამ უხეში და მეორე გააძევეს უკვე. აი ეს ალბათ შეიძლება ითქვას სოფლიო რეკორდიც კი არის. ორჯერ ზედიზედ პირველ 5-6 წუთში აძევებენ დონლინს, ანდრიუ დონლინს, ამერიკელ ფეხბურთელს. არ ვიცი,
სხვა ასეთ შემთხვევა არ მახსენდება სიმართლე რომ ვითხრათ. 6-0. 6-0 და ბრანბირ ბალჩევი გოლის ავტორი. Panam Isev Kupana Shiacheresis Atanasoma Gaatriles Atanasovi Khaze Amerikebs Alexander Binderis iqavt Shmeshedoma Meria Marjonisaze Zimberi Sin Zimberi mas aqs ekhla burti Kupana ჩავიდა, მაგრამ ვერ აიღო ბურთი მაიკლიმ და ალბათ სიჩქარე არაა საჭირო, ბულგარელები წნა არა წაიღებენ ბურთს და ესებიან მეშვიდე გოლის გატანას 7-0 თუ გახდა, რა ვიცი ასეთი დასაწყისი 6-0 რა თქმა უნდა მოულოდნელობაზე მეტი შეიძლება ითქვას, დავარქვათ მალტას არ ქონდი, მალტას ვერ უგერდნენ ასე ბულგარელები გუშინ ახალი 10-1 იყო ერთი პერიოდი, მაგრამ 7-0 ნამდვილად არ ყოფილა და აჰა 7-0 საინტერესო კიდევ ეს შეხვედრა იმითაც არის რომ ბე ჯგუფი შეხვედრა და საქართველოს მეტოქეები იქნებიან ეს გუნდები და აი პირველი გოლიც ბულგარეთა კარში 7-1 გაიტანა ეს გოლი ინახარამ გრეგ ინახარამ დიმიტროსი კლამოეცალა ხელი და სრაფი გადასლა ამერიკელებს ნახოთ სასტარტო გომარეობარით იყო მარული ისევ და ისევ წინვალე თამაში კოსტოვის საჯმა იმიტომ გააჩერა თამაში რომ დაეჭდა სახეში ხომარ მოხდა კოსტოვს ბურთიო არაფერი მაგის გასვი და უდასტურა მზად ყოფნა და კარგად ყოფნა ბულგარეთა მეკარემ საჯს და განაგზეს შეხვედრა გუნდებმა 8-1 ვასილიევი, ქრისტიან ვასილიევი. აბუბაკარ ფოფანა. ასეთია, მე-11 ნომერი. კარბენს გავდა ეს ყველაფერი, თუმცა დაუხუჭეს თვალები საჯებმა. და გავიდა გოლი 8-2 17-იანი. კარგად შეუტი ახლა სილევა. არა ის გახდათ ათანასოვი. 17-იანს მე შეასრულეს ბულგარეთა რიგებში, ჯერ არ ჩანს არავინ ამის. აჰა, დიმიტრი სვეტლან დიმიტროვი. სანა უნდილად ქედმაღლულად დაარტყა და ვერ გაიტანა. კარგია ამერიკელთა მეკარე რენე ინგრამი. აბუბაკარის დარტყული ხარხას ხდება 4-3-ზე. გარელები მოახერხებენ მოახერხეს კარგად შეტევა სვეტლინ დიმიტროვმა კარგად შეუტია მაგრამ ამჯერად ბენის დარტყმას გადაულოცავს თანაგუნდელ თაგან 1-1 ვინ იქნება ეს როგორ ჩანს ბალჩევი ვერც მან გაიტანა
გააძევებენ. არა. არ ჩაუთვალეს ეს გამიზნულა მორტყულა, ცხადი არც იყო. სურდა გადაეგდო ტექნიკურად თავზე. ბარჩევს და არ გამოუვიდა. 8-2 ამერიკის შეერთებული შტატების თავდამსხმელმა მარკ ორტეგამ აიღო წუთ შესვენება. თამაში ცვლილების შეტანა რა თქმა უნდა აუცილებელია ამერიკელებისთვის, პოზიტიური კუთხე. მე კუთხით ცხადია, რამდენად მოახერხებენ სხვა საკითხია. ასე რა თქმა უნდა არაფერი გამოვა. გაუგებარი პასი აბსოლუტურად ზიმბერის. ბულგარეთი 8-2 იგებს და უტევს. მეცხრე გოლი და ათანასოვის. აბუბაკარი ჩაირბინა მაიკლიმ. აბუბაკარი უცხოდან მოვიდა. კარგი პასი ხაზზე და ისევ პოსტოვი არის წინვალე. თუმცა ზონიდან დაცვა დააფიქსირა საჯებმა. აფიქსირებს. საჯი გახლავთ საჯები გახლავთ სერბები ვლადიმირ იოვანდიჩი და მარკო სეკუბიჩი. ორთამს მეათე ნომერი და აცილა საერთოდ გარს დაივიდმა. შვიდმეტრიანი ამერიკელთა კარში. ისევ სვეტლინ დიმიტროვი მივიდა ენლის დასარტყმელად. ამჯერად სერიოზულად მოეკიდა ბევრად და გაიტანა კიდეც. 10-2 ანგარიში მე-14 წუთი იწურება შეხვედრის დაწყებიდან. ამერიკა ჯერჯერობით უიმედოდაა ჩამორჩენილი. ვერც თამაშით ეტყობა თუ რამე შეცვლიან, მაგრამ ჯერ კიდევ წინაა. შეიძლება ამ რაღაც შეიცვალოს. კარგად იცავენ ბულგარელები თავს, ჯერ არაფრის შეცვლის შანსს არ აძლევენ მეტოქეს. ახლა კი აბუბაკარ ოფანას გოლი ვიხილეთ. ფედერაციის საიტზე
მცირე პაუზა, ბურთზე ზედმეტი წებო იყო როგორ ჩანს და გაასუფთავეს ის მარტივად ბულგარელებმა და უტევენ კიდეც. ვასილიევი, ბალჩევი, ვასილიევი, დაიწია და არტა გაიტანა. ვასილიევი დაცვაშიც კარგია, შეაჩერა ინაჰარა. ჩაიჭრა ბურთი. ვასილიევი 1-1-ზე. 12-3. მაიკლი მასამბძოლაში დაჯარიმდა დიმიტროვის, ვერტი დიმიტროვი გათამაშდება ახლა ჯარიმმა. აბუბაქარი, სიმბერი, მაიკლი, აბუბაქარი შორიდან ცდილობს შეტევას, არ გამოდის, ახლოს პასიც უნდა და აუტი. ისევ ამერიკელები ბურთით. აუბაქარი აიწია, არ დაარტყა, გადაულოცა ეს უფლება ზიმბერს და გაიტანა ზიმბერმა. სწრაფი პასუხი, ძალიან ლამაზი შეტევა, მაგრამ ვერ გაიტანა იუსნიუ. შეიძლებოდა აქ უკვე თამაში გოლი და ორწუთიანშიც გააძევები როგორც ჩანს ახლა დიმიტროს. ეა ხასია სვეტლი დიმიტროვი გორწუთიანში ხელზე მოხაჭვისათვის და უკვე დათამაშისათვის. 12-5 ანგარიში. ვასილიევის შორეული დარტყმით ცოტა მოეშნენ ბულგარელები, ხელი მოხვდა დარტყმის დროს როგორც ჩანს ვასილიევის ხელის ახეში შემთხვევით. გახლავთ ეს ბინდერისი ტყივილის განისტის. ეკიპთან კონსულტაცია. ყველაფერი დასრულდა. მაინც გავიდა მოედნიდან ინდერისი. ახლა ჩემოდის 15 ნომერი ვეხლერი, სებასტიან ვეხლერი. არა, ჯერ არ შემოვიდა. აი ეს მოთამაშე მეჩვენებმა, რომელმაც ორჯერ უკვე გამოიჩინა ავარყოფითად თავი, ორჯერ გააძევეს პირველ ხუთში. ეხლა ძალიან კარგი შანსი ჰქონდა მცირედ რეაბილიტაციის, მაგრამ ვერ გაიტანა ხელსაყრელ პოზიციიდან. ათანასოვი
ბალჩევი ერთ-ერთი ახალთავანი, უფრო სწორად 5-1 დაცვის სისტემაა, არა პერსონალური. ბალჩევი. ხრამეტრი ისე ბულგარეთ შეტევაში. მე 19 წუთი მიმდინარეობს, 12 5 ანგარიში ბულგარელთა სასარგებლოდ. ათანასოვის დარტყული ძელს ხდება და რჩება ამერიკელებს ბურთი სტრაფიერიში. კარგი გათამაშება კუთხეზე და ამჯერად უკვე ტაიღიდი ზუსტია 12-6. ნენდელა ამერიკა როგორ ჩანს კონზე მოდის. ჩამორჩენა რა თქმა უნდა ჯერ კიდევ მნიშვნელოვანია, 6 ბურთია, თუმცა იყო 10-იც. 9 კარგა ხანს. ამიტომ ამ შეფარდებით უკეთესი მდგომარეობა აქვს. ეხლა მე კარემას გამოიჩენა კიდევ ერთხელ თავი ბურთი ამერიკელებს არჩა სტრაფი გადასვლა. და აგერ ბატონო ხუთ ბურთამდე შემცირებული სხვაობა. გოლის ავტორი გრეგ ინაჰარა. არ არის გამორიცხული წუთ შესვენება იყოს მალე ბულგარეთმა. და ასე ჩანს, რომ ასეც იქნება. ესე ინაჰარა 1-1-ზე და გაიტანა 12-8. დიახ, წუთ შესვენება ბულგარეთმა აიღო. დასრულდა წუთ შესვენება, ბულგარეთი უტევს სასტარტო ხელვარება, როგორც ჩანს ჩაუცხრათ ამერიკელებს. ბულგარელებმა კი შესაძლოა გამარჯვებულად ბიჭის უკვე თავი და ყველაფერი დაკეთებულად, ამიტომ ვეღარ გაქვთ უკვე ბოლო წუთებია და ისევ აუღო მეკარე ინგრამმა ბურთი ბულგარელებს. აბუბაკარი შედიბრა თამაშობს ინდივიდუალურად და ორ წუთიანში გააძევებინა იუსტნიუ 12-9. ძალიან საფრთხეა ხდება ანგარიში. 3 ბურთია სხვაობა მხოლოდ და ნაკლები არიან ბულგარელები. მაინც აქცენტირებული შეზღუდვა არის მოძრაობისა. ბალჩევის არ არის მთლად ეს პერსონალური მეურვეობა, მაგრამ აქცენტირებულად მასია მეტი ყურადღება გაკეთებული. როგორც ჩანს, ამის შედეგი გამოიღო, ბალჩევი იყო ესეთი შემაკავშირებელი გოლი, ძლიერი გოლი ბულგარელთა წარმატების. თუმცა აქ კი დიმიტროვმა წინვალე ეპიზოდი შემოგთავაზა, გაიტანა ურთულესი პოზიციიდან 39. მაიკლი და 13-10.
ბულგარეთი უტევს კლავ. ვასილიევი, იმ დროის მისამართით ბაცი. ათანასოვი. ვასილიევი. ათანასოვი. ვასილიევი. კარგად გაძვრა და 7 მეტრიანი გამოიშავა. 4 წუთიანში გააძევებინა ლიდერი აბო ბაქარი. Svetlin Dimitrovi ასრულებს და კლავერ გავს. პირველი გათამაშდა მეკარე არენე ინგრამი. ამერიკელთა გოლკიპერი ხოლო თუთებია პირველი თამაშობს. ფეხზე მოხვდა ბალჩერს. ისევ ამერიკელებს შეტევაში. არა, 9 მეტრი. შორეული დარტყმა ზიმბერის ამჯერად ვერ გააქვს. აუღო მას კოსტოვმა. წყინვალია ვასილიევი. 14-10. კარგი პასი. ამჯერად ზუსტია დონლინი. ბაჩევი აღარ ჩატოლეს საჭიროდ ამერიკელებმა ბალჩევზე მეურვეობა და ის უმალ გააქტიურდა. შეგახსენებთ პარტიზანულ მაგრობო 18 საათზე, ანუ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ საქართველოს ნაკრები დაუპირისპირდება მალტას. ამერიკელ ბინდერის აძევებენ. ეს მეორე აძევებაა მისი. ამერიკელების შეტევაში ვიხლერი, აბუბაქარი, ვიხლერი, აბუბაქარი, შორეული დარტყმა და ზუსტია 14-12 ორმულთამდე შემცირდა სხვა 25 წუთისთვის. ისევ დაიკარგა ბურთი და აი აღმოჩნდა რომ ის სასტარტო ჩავარდნა მართლაც დროებითი გოლენა იყო. ყო შემთხვევაში ჯერ კიდევ
ასეც ურათი არის. ინაჩუნებენ ბულგარელები უპირატესობას, მაგრამ აშკარად მოუმატა ამერიკამ ოეგო კონს, ასე ვთქვათ, და ასე გარდა შეიძლება ტაიმი მოიგოს კიდეც, რაც რა თქმა უნდა ცოტა უცნაური იქნება. 0-ით ჩვიცაგებდა, შეგახსენებთ, ამერიკა საწყის წუთებში. აბუბაკარი ჩესონება ამერიკელების მეორე ცოტა გასაკვირია, სულ სამი ასეთი საშუალება აქვს მოეხსენებათ გუნდის მწვრთნელებს. აქედან ორი რომელიმე ტაიმში უნდა იყოს, სამივე ტაიმში არ შეიძლება რომ დაიხარჯოს, მაგრამ ასე გადაწყვიტა მთავარი მწვრთნელი ამერიკელების, როგორც ვიმე გასმენთ, მარკ ორტეგა, ეხმარება მას რობერტ ჰედენი და ლუკ მაიკ კასპერი. ბულგარელთა მწვრთნელი ნიკოლა კარასტოიანოვი ეხმარება იური ზოლოტარევსკი. წყინვალე შესვლა ინახარასი და აქვე წყინვალე დახვედრა მეკარისა ამერიკელების და ფაქტობრივად მინი სენსაცია უკვე შედგა. ალგერ ბატონო გათანაბრდა ანგარში 14-14. საოცარი დაბრუნება ამერიკელების და საოცარი ჩავარდა ბულგარელების. აქ კი არ ეკადრება ნამდვილად ასეთი ბურთის გაშვება რენეინგრავს, მაგრამ გაუძრა, ეგონა რომ მარტივა დაიღებდა, მაგრამ ვერ აიღო. 15-14. აბაკარი შორეული, არაცოდი პასი იქ ჯარიმა დამახსოვრებული ქონდა ერთგვარად საჭს. 15-14. 28 წუთი შეხვედრისა. სებასტიან ვიხლერის შორეული დარტყმა მოიგერია კოსტოვმა ბულგარელების შეტევაში. ვასილევის დარტყმით მოგერებული იქნა. შემდეგ შორეული პასი და ბალჩევი რისამ გადაცემა ძალიან სახიფათოს, თუმცა აუჩი მაინც გაიქცეთ ბურთი ბულგარელებს და ისევ ამერიკა უტევს გათანაბრების მორიგი შანსი. პირველად 14-14-ზე გათანაბრებს, 14-13-ზე გათანაბრებს, 14-14, ეხლა ისევ ერთი ბურთი ჩამორჩება ამერიკა. მცირე პაუზა მოდი წესებში მოსაყვანად. 20-ზე ნაკლები ამერიკა შეტევაში პირველ ტაიმის დამთავრებამდე 20-ზე ნაკლებია. აი აბუბაკარი მიეცა კარგი შანსი და გაათანაბრა კვლავ ამერიკამ გოლი ენდრიუ ტომლინის ანგარიში. სერგეი დიმიტროვი დიმიტროვი უკეთრავად ვასილიევი
კარგი პასი, კარგად დაინახა დიმიტროვი და დიმიტროვი კი ნამდვილად მაღალი კლასის ხელმოწერია. უმეტესწილად ის შანსებს იყენებს სართული პოზიციიდან შეუძლია მას. დამატების მიღწევა 16-15, თუმცა იქვე 16-16 გრეგ ინახარა კლავ ოჩაღოვს. Полу цути цави да гаргахания უკვე 45 цамია დარჩენილი. აუცილებლად მოუწეს ალბათ ამერიკას შეტევა. დროპს საყვარისია. თუ ვერ გაიტანა ბულგარეთმა ამერიკამ შესაძლოა მოიგოს ტაიმი. ნამდვილად საოცრება სანახლოს იქნება, მე კი ვთქვი, დასაწყისში 2 მეტოთ არის ჩამორჩენილი, თქვი 9-ით. ორზე ასე ამ დროს აღნიშნე, კარგად მახსოვს და როგორც აღმოჩნდა, ა თუ 10-2-ზე ბაბურთიანი იყო კი ჩამორჩენა და აგერ ბატონო, რომელ უიმედობაზე შეიძლება მოიგოს ტაიმი. ორ წუთიანში გააძევებენ ახლა ვასილიას, დიახ და 5-3 ამერიკელებს. რომ შედეგიანად შეუტიან, ალბათ არ იქნება საკვარისი, მაგრამ ვინახავს ჩვენ უფრო ცირე დროშიც გატანილი ბურთები. 4-3, 2 და კი ბატონო, არა არ ჩაიფლება. არ ჩაიფლება, ან აი უნდა განსაჯო. ჩაითვალა. ჩაითვალა. დაითვალა და აი ნამდვილი სასწაული გამოცხა. 17-16 მოიგო. მაშინ როცა პირველი ნახევარი უიმედოდ თითქოს და ჩამორჩებოდა ამერიკა. შევისვენოთ 15-ით.
Thank you.
დაბრუნდით ეთერში მეორე ტაიმი ბულგარეთსა და ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ ნაკრებ გუნდთა შორის პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიშია 16-17 ამერიკის ნაკრების სასარგებლოდ და პირველივე შედევა მეორე ტაიმში გოლით სრულდება ენდრიუ დონლინი 18-16 აქ შეიძლება არაფერი იყოს გასაკვირი ვინც პირველ ნახევარს არ უცკირა და ახლა ხედავ სამანგარიშს არაფერი გასაკვირი ამაში შეიძლება არ არის მაგრამ ისეთ როგორც იქით გამოდიოდა როგორც დაიწყო დღევანდელი შეხვედრა ეს ნამდვილი სენსაციაა გაიკვირდებათ და ბულგარეთმა თავიდან 7-0 წაიყვანა ანგარიში რა თქმა უნდა ცნაური მოვლენა იყო, არ ველოდით ასე არავინ ამას არც თავად ხელმოწერები, არც ერთი არც მეორე გუნდის შემაგროვებაში დარწმუნებული ვარ და სპეციალისტებიც. მაგრამ ასე გაგრძელდა კარგა ხანი ეს ოპერაციაა, 7-ურთიანი ჩანარჩუნ და შემდეგ კიდე უფრო გაიზარდა და ერთი პერიოდი 9-ც იყო, დავაზუსტეთ 10-ით გვეგონა, მაგრამ ასე არ იყო, 12-3 ყველაზე დიდი ოპერაციაა. კონდატ ბულგარელებს და შემდეგ შუა წელიდან ნელ-ნელა დაიწყო და დაიწყო დიდი დაბრუნება, რაც საოცარი დაბრუნება და ბოლო წამს გატანილი ბურთით 17-16 კი მოიგო ამერიკა. ახლა როგორ შეიძლება ასეთობა სამხედროების განევება ამაზე? ალბათ ბულგარელები თავად უკეთ მოგვიყვებიან სხვა დროს პრეს კონფერენციიდან დაწყებული სხვადასხვა საშუალებებით. ჩვენ კი თვალი ვადევნოთ მეორე ტაიმს და ნახოთ რომ ის კრიზისი რომელიც შეიმჩნეოდა ბულგარეთის ნაკრების შემადგენლობაში მეორე ტაიმის მეორე პირველ ტაიმის მეორე ნახევრიდან გრძელდება და უკვე სამი ბურთია ჩამორჩენა. პირველი შეტევა მათ გააცუდეს, ახლა აქვთ კარგი შანსი გაიტანონ პარჩევი 17-ის ნიშნზე დადგა. გაიტანა 17-19. ასეთ ფსიქოლოგიურ დარტყმას რა თქმა უნდა გაძლება უნდა და რამდენად მოახერხებენ ბულგარელები და დაიბრუნებენ იმ მუხტს რომელიც ჰქონდათ პირველ წუთებში თუ არა ყველა საინტერესოა. აბუბაკარი ვიხლერი და იგარგაბურთი და ერთი ერთზე დარჩენილი ათანასოვი ერთ ბურთამდე ამცირებს სხვაობას. მასაც შეგახსენებთ რომ ამერიკელები არ არიან სრული შემადგენლობით, განაცხადში მათ სამი ადგილი აქვთ დატოვებული. ის ვარაუდით რომ აქ ორი წუთია, ორი წუთი რა თქმა უნდა ვასილი უკნიდან გაჩავდა და ეს მეორედ აძევებენ, მეორე გაძევება ვასილის უბაკარი შორეული დარტყმა ამჯერად კოსტოვი ადგილზეა. ბურთი მაინც ამერიკელებისა. ვიხლერის შორეული დარტყმა ზუსტია 20-18. ცოტა უცნაური ეპიზოდი, მაგრამ მიუსნიო. მაინც ბურთი 19 შეინარჩუნა ბულგარეთმა. ბურთი გასაგრულები არიან 50 წამი დარჩათ კიდევ გაძევებულის შემომატებამდე. მიუსნიო შორეული დარტყმა და უზუსტო.
აბუბაკარი სტრაფიდან დასულა, ჩაიტანეს ბურთი კარგად ფეზე და ტაირიდის მორიგი გოლი 21-18. სულიან ბულგარელები მეკარეს. დიმიტროვი შემოვიდა, სტეფან დიმიტროვი. Светлин Димитров, Лукасевот, Марджина Флангелия, 18 номер, ის ახლა მოედანზეა, ერთ-ერთი ლიდერი გუნდის. 7 მეტრიანი საჯარიმო ზონიდან ხელი შეშლის გამო დამტყველისთვის. ისევ ბარჩევი. ზუსტია ბარჩევი. America. Abubakari. Kargi pasi Taubruna. Ina Harasta. Uzdauric Hramet. Isem sami buti. American Taubra de Soba. Ნაიდენოვი შემოვიდა ბულგართა რიგებში, თუმცა არ დასალდა მას კარგი თამაში, იქვე დაიკარგა ბურთი და სტრაფი კონტრიერი შეამერკელების. აბუბაკარი რამდენიმე შანსი დაკარგვის ისე მოპოვება, ისე მოკლედ მთელი პერიპეტები გადახდათ ამერიკელებს ამ შეტევაში და მაინც მოახერხეს სატანი. Უჩესვენება ბულგარელების. დასრულდა წუჩესვენება, ბულგარეთი უტევს, ვასილიევი შეაჩერეს მისი აქტიურობა. ბარჩევი, ისევ ბარჩევი, ჩამოძრაობები, კარგი გადატანა კუთხეზე და იუსნიუს გოლი. დაიკარგა ბურთი 3-1-ზე და ვასილიევი 1-1-ზე გადის. ორ წუთიან შეცაძევებენ ინა ჰარას. 21-23. მცირე უპირატესობა ბულგარელების.
Donlini, Abubakari, Vihre, Abubakari, Shoreuli Dartmo da Acila. Palčevi, Agripa, Shinchkare, Dartmo, Technikurat, Gaitana, Tumca, Daiziana, Ragat, Zalin, Shekwira, Kivilit, Itanjeba. Ჩვენ ძალიან სერიოზულად არის საქმე. ორწუთიანში აძევებენ. დულნის ეს არის წითელი ბარათი, იმიტომ რომ მესამე არის დღეს. Გაგრძელდა პაუზა. სამწუხაროა გუნდის ერთ-ერთი ლიდერი, როგორც ჩანს, ეთიშება. დღევანდელ თამაშს ყოველ შემთხვევაში სასეკეთო პირი ჯერ არ უჩანს, ნახოთ გურნალობა რა შედეგს გამოიღებს. პირველადი შეხვედრა კი გრძელდება, ერთბურთიანია მხოლოდ უკვე ბულგარელების ჩამორჩენა. მეცხრე წუთი მიმდინარეობს მეორე ტაიმის. ამერიკელებს ორი მოთამაშე ყავთ გაძევებული. დაიმატებენ თუ არა შეტევაში ერთ მეკარის ხარჯზე, საკითხავია. არაპირებენ როგორც ჩანს. ერიდებიან რისკს ამერიკელები. ვიხლერი. რიტი დაიკარგა ბურთი თითქმის. აუმართლაც აქ ამერიკელებს, მაგრამ ისევ დაიკარგა. და ერთ-ერთზე გადის ვასილიევი. და თანაბრებს კიდე ზანგარის. ამას უთხოდნენ ამერიკელები დაკარგვას მარტივ ვითარებაში და პრინციპში მაკალნის გამოდგნენ. ეს სხვა საკითხია, რომ ხუთს შეიძლება სიულად არ დაეკარგა, მაგრამ ალბათობა მაინც დიდია და ისევ აგრძელებენ აი ამ ტაქტიკით თამაშს ამერიკელები. ოთხნი უტევენ. ათი წამის და შეგუერთდებათ მეხუთე. გავიდა ეს დრო, შეუერთდა დინახარა, მიიღო ბურთი დინახარამ და ძალიან აქტიურად შეუტია და გაიტანა კიდეც. შემოიპარასავით, ესე გამოუვიდათ ახლა ამერიკელებს კონკრეტულად დინახარას. ისევ გავიდა ამერიკა წინ 24-23. ცუდი პასი მაგრამ შეინარჩუნეს ბულგარელებმა. ზედმეტი უნდა გაკეთდეს. გაკეთდა კიდეც ძელი. დიმიტროვი ვერ შედის თავის პოზიციიდან, კუთხიდან. ათანასოვი და 24-24. ვიხლერი, აბუბაქარი, ფოფანა აბუბაქარი. შემდეგ ვინდერისი, ისე აბუბაქარი. დინახარა. ცუდი პასი და ბულგარელების შანსი, გავიდნენ წინ.
ასეც ხდება ვასილიევს გაყავს ბულგარეთი წინ 25-24. Ricleri, Abubakari, Mike Lee, და კლავ კარგია. Stoilo, Kostovi, Vasilievi გადადის სრაფ კონჩეტევაზე, აძლევს პას. Იუსნიო უტევს და 7 მეტრიან სიმსახურებს. Titko scenari მეორდება თამაშის, მაგრამ საპირისპირო მხარეს. Ახლა უკვე ჩამორჩენა ბულგარელებმა აღმოფხვრეს და გავიდნენ წინ. Უკვე ორი ბურთით დაწინა. Წუჩესვენება ამერიკელებმა მოითხოვეს. Ეს ბოლო წუჩესვენება მათი ხვიდან. Thank you.
ამერიკელები შეტევაში Ozdarvit 27 Dmitrovi Vasilievi შორეული დარტყმა ძელი და აუჩი გადავიდა ბურთი. უპირატესობა ბულგარელების ხარეს არის. როგორც ანგარიშის სათამაშო უპირატესობა, ნახოთ ამერიკელები ისევ დაიბრუნებენ თუ არა ამ უპირატესობას. ეცადა ბუბაქარი დარტყა, მაგრამ კოსტოვმა აიღო. პოტრიერიში ბულგარელების იუსნიუ ვასილიევი 7 მეტრიანი და გაძევება იქნება როგორც ჩანს დია ხასია ტაი რიდი 20-იანში შვიდმეტრიან სათანასოები ასრულებს და ზუსტად 29-27 ძალიან უცნაური შეხვედრის მოსრანი ვართ მეგობრებო და ამეთახმებით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ სტარტი იყო გამაოგნებელი 7-0 8 2 9 2 12 3 ესეთი სხვაობაც იყო ბულგართა უპირატესობა შემდეგ კი ტაიმი მოიგო ამერიკამ 16-16 საიმბურთითაც გავიდა დასაწყისში მეორე ტაიმის ამერიკა წინ და შემდეგ უკვე ბულგარელებმა მოახერხეს წარმატება და აგერ ბატონო სამი ბურთით ისე ბულგარეთი დაწინაურდა. ძალიან კარგი იყო წინა ეპიზოდში ივაილო კოსტოვი მეკარე ბულგარელთა და ვასილევი არის ბოლო წუთების ლიდერი განსაკუთრებით შეტევაში ბულგარელთა და მისი დიდი ძალისხმევით არის რომ ბულგარეთი იგებს სამი ბურთით. აბუბაქარი შეაჩერეს ათანასონმა. აგეთა ეს ოფანა აბუბაქარი აიზა ბურთით ვიხლერი კარგად შეიჭერ გარბენი თუმცა ჯარი მაც და ამიტომ ამერიკელები გააგრძელებენ შეტევას. კასნაკლულები არიან მაგრამ მეკარეს ცვლიან უკვე ბოლო წუთებში. ახეთ აკი სიმბერის მოულოდნელი მოწყვეტით დარტყმული ნაბიჯებში აღწევს მიზანს, თუმცა დაცვაში ამერიკელები ვერ ყოჩაღობენ. იოლად გაატარეს 24 ნომერი იუსნიუ და 31-28 ისევ მე-20 წუთი შეხვედრის მეორე ტაიმისა, 10 წუთს ოდნა მეტი შეხვედრის დასრულებამდე. ძალიან დაძაბული 10 წუთეული ველოდება. ოფანა ბუბაქარი კარგად შეუტია ბუბაქარმა და აი თავად შეიქმნა ყველაფერი და გაიგო. ვასილიევი კლავ ათანასოვი ათანასოვიც კარგად
გაირჯა, მაგრამ დაწყმა არ გამოუვიდა. სწრაფი გადასვლა ამერიკელების. ფინდერისის შეჩერება ვერ მოახერხა წესების დაცვით ბალჩევმა და მეორე თაძევები მას ორ წუთიანში. ოცდათერთმეტი-ოცდაცხრა წინ ბულგარეთია. აბუბაქარი აიწია და მიუხედავად იმისა, რომ ბლოკ შეეხო, ბურთი მაინც გავიდა. 31-30. ვასილიევი იასნიუ. კარგი გათამაშება და აქ კი უკვე ვეღარ იყო ჩაღა იასნიუ, კარგი იყო მეკარე რენე ინგრამი. ვასილიევი, დიმიტროვი, ვასილიევი შეიჭრა, ვერ გაიტანა, მაგრამ 17-იანი დაიმსახურა. დრო შეაჩერა საჭმა. ათანასოვი ვერ გაიტანა. წინვალია რენე ინგრამი. ბაკარი ცუდი პასი ჩაჭრა დიმიტროვმა. აქ შეიძლება ორწუთიანიც კი დაემსახურებინა ახლა ბენგოზის, მაგრამ გადარჩა. ათანასოვი, დიმიტროვი, ვასილიევი. ეს ვასილიევი ძალიან იოლად გაატარეს და კარგად ითამაშა სხვათა შორის მაიდანოვმა, რომელმაც ბლოკი დააყენა მშვენივრად და შემდეგ ისეთ პოზიცია დაიკავა, შეიცვალა პოზიცია, რომ გამოუთავსებლა ადგილი ვასილიევს და რომელმაც მშვენივრად დაასრულა ეს შეტევა. ინახარა კარბენის ზღვარზე, ბულგარელები თქვენ რომ კარბენი იყო. ინდერისი, ზიმბერი, ეხლერი, ზიმბლერი, აბუბაქარი და გოლი. 12-21, ზუსტად 7:03 შეხვედრა დასრულებამდე და სარეკარებში ვერ გაიტანეს ბულგარელებმა. ხარიხას გაარტყეს ბურთი. მეკარე არ იყო, იცვლებოდა მაგასთანებად მოედის მოთამაშეზე, ამიტომ ამერიკა შეტევაში ისევ შეცვლილია მეკარე. 17-იანია, 7-ნი უტევენ 6 დამცველს. აბუბაქარი დაიკარგა ბურთი. კარები ცარიელია და ისევ აგვიანებენ ცარიელ კარებში ბურთის გადაგზავნას. ათანასოვი წყირვალე. ათანასოვი როგორ ჩანს ბულგარელებს ფიზიკური მომზადება ოდნა უკეთესი აქვთ და ამის ხარჯზე ისინი ახერხებენ უპირატესობის შენარჩუნებას. ამერიკელებს აშკარად ეტყობათ დაღლა, განსაკუთრებით აბუბაქარს.
ზიმბერი ცოტა აქეთ გამოიყურება, აქ კარგი გათამაშება და ბენგოზი ის ავტორი ისე ვათანასოვი და არ ტყავდა ვერ გაიტანა კარგია კლავინგრამი ათანაბრები შანსი ამერიკელებს ზიმბერი კონდა ჩვენი შანსი გათანაბრების მაგრამ პირიქით მიიღეს არიო კარებში მურთი 34-22 ხუთწუთზე ნაკლები შეხვედრა დასრულდა 4:20 40 წამით ზუსტი ვიქნებით მაინც ჩიუტად ამერიკელთა დამარგებელი მეკარის შეცვლის წესით გამოდის მას ირჩევს და ლამის კიდევ დაისაჯდნენ თუმცა სასტევენმა მოუსწრო ამერიკას დატოვა ის შეტევაში ნახოთ როგორ გამოიყენებს ამჯერად ვიხლერი გამოიყენა 32-33-34 ერთი ბურთია ჩამორჩენ ამერიკელებს სუსტად 4 წუთი შეხვედრის დასრულებამდე. ლაბურთან არის რაღაც პრობლემა, გასაფთავების საჭიროება არის როგორც ჩანს. გადაჭრულია წებოსთან. განახთა თამაში უტევს ბულგარეთი ვასილიევი იუნს იუსნიუ ვასილიევი იუსნიუ ლა ვასილიევი აიწია დაარტყა და გაიტანა აშკარად საუკეთესოა ვასილიევი მეორე ტაიმში ბულგარეთა რიგებში გახდება თორა საკმარისი საკუთარი გუნდი უკეთესი ხელბურთელის ტიტულის მოსაპოვებლად ამას და ამთავრებიდან რამდენიმე წუთში 5-6 წუთში გავიგებთ ზუსტად 3 წუთი შეხვედრის დასრულებამდე 35-33 ეს ბევრს არაფერს ნიშნავს ა ეს უკვე ბევრს ნიშნავს 3 ბურთი თუმცა რა თქმა უნდა ჯერ კიდევ არ არის მაჩის ბედი გადაწყვეტილი აი ახლა კი რა გითხრათ? აი ამ ეს თუ გავიდა, აქ დასრულდა ყველაფერი. ბულგარეთმა მაინც მოახერხა ამერიკელთა დამარცხება. და სწორედ რომ ფიზიკური მოზადების ხარჯზე კიდევ ერთხელ შევნიშნავ ამერიკელებმა აშკარად დაკარგეს ენერგია და მთავარი რაც მოიტანა არჩეულმა ტაქტიკამ მოედნის მოთამაშის დამატება მეკარის ხარჯზე. რამდენიმე იული ბურთი მიიღეს ამის გამო ამერიკელებმა და აეხლა კი ამ შეტევის გაცოდების შემდეგ ყველა კითხვაზე საბოლოოდ მოიხსნა პასუხები. გაცებულია პასუხი ყველაზე როგორ ახლა, მაგრამ თავარ კითხვაზე ვინ იქნება დღემდე შეხვედრაში გამარჯვებული? სუსტად 2 წუთი და 4 ბურთი სხვაობა და ბულგარეთის შეტევაში. ჯარიმა ორ წუთია შეხვა გააძევებენ. დია ხასია აბუბაქარი ყველა სიკეთესთან ერთად. ადრიანა დასრულებს შეხვედრას ის. ვეღარ შეუერთდება გუნდს. ორ წუთზე ნაკლებია შეხვედრის დასრულებამდე. ვასილიევი გადატანა კუთხესა დიმიტროვისკენ ათანასოვი ვასილიევი
და კარგად ჩატარებული და იუსტინიუმ, მაგრამ იუსტინიუმ კარგად ვერ დაასრულა. სასაპირისპირო შეგვიძლია ვთქვა, რომ ინგრამა ითამაშა წყინვალეთ ამერიკელთან მეკარე, ის ძალიან კარგი იყო ამ შეხვედრაში, მაგრამ მისი გარჯა არ გახდა საკმარისი საბოლოო გამარჯვებისთვის. ბინდერის ის გოლი 37-34 წუთი და 10 წამი. უტოპია ცხადი აქედან ამე. სა კარგი გამოდგნეს ერთადერთი რომ ბურთების სხვაობა რომელიც როგორც ვთქვით მნიშვნელოვანი მომენტია. იუსტო კლავერ გაუტანა ინგრამს. ორმოცი წამი შეხვედრა დასრულებოთ. კარგი იყო. ინახარა. გრეგ ინახარა. 37-35. 25 წამი შეხვედრა დასრულებოთ ორ გურციგებს ბულგარეთი. ბალჩევი. ვასილიევი. ისევ ცდელობა და ამჯერად ზუსტია. იუსტინიუ და 7 წამი. ხუთი დასასრულა დასრულებამდე. დამთავრდა დევანდელი. ძალიან დრამატული, ძალიან კარგი თვალსაჩინო შეხვედრა. უცნაური დასაწყისით, უცნაური შემოგრუნებით და მე უცნაური საქანელათი, საბოლოოდ ეს საქანელა დასრულდა ბულგარელთან გამარჯვებით 38-35. უხოლიანი შეხვედრაც გამოდგა. რაც შეტევის პრიორიტეტულობაზე მიანიშნებს ორივე გუნდის შემადგენლობაში, მაგრამ ყურადღება რომ მეტია მისაქცევი დაცვაზე, ესეც ფაქტია. ახლა 2 წუთით დაველოდოთ, ვის გამოარჩევენ გუნდებიდან და დაგემშვიდობებით 18 საათამდე და დავბრუნდებით საქართველოს ეროვნული ნაკრებისა და მალტის ნაკრებთა შეხვედრი. დიახ, ვასილიევი, როგორც აღნიშნე, ის არის საუკეთესო ბულგარელთა შორის. რვა ნომერი გრეგ ინახარა. ორივე გუნდის შემადგენლობაში 8 ნომერი არის გახდა საუკეთესო. ამით გემშვიდობები თქვენთვის. მუშაობდა ზვია ჩათრიშვილი, დროებით დავრუნდებით სულ მალე.